გადაცემა მარცხნივ. გრაცელები, იანჩერი, კარგი დაგდება. დაგდო იანჩემი. კიდე! ოთარ კიდე შვილის გოლი. კიდე 3-0. სჭირდებოდა მას ეს გოლი იმ ყველაფრის შემდეგ, რაც გამოიარა და კიდე უფრო გაზარდა საკუთარი გუნდის უპირატესობა ქართველმა ფეხბურთელმა. კი, კარგი. ამბავია ნამდვილად ეს ოთარ კიტეიშვილისთვის. კარხასიაძე შეხვდება ბელარუსთან შეხვედრას. დაკარგა დაუგდო ხო იქ გუნდი ბურთი მისმა თანაგუნდელმა და კიტემაც უზუსტესად შეასრულა ეს დარტყმული და შესანიშნავი გოლი გაიტანა. იანჩერის ძალიან კარგი გადაცემა, კიტეს კარგი მოძრაობა გაუშვა მარცხენა კუთხეში და აუღებელი იყო ეს კასალისთვის ოთარ კიტეიშვილი გოლის ავტორი. რა პასი? გადასარევი პასი, კი. ისეთი ბევრ ფორვარდ შეშურდეს მაღალი კლასის. უფ, კიდე ერთი ესეთი ბელორუსთანაც გვინდა, ხო? აი, ქუსლური გადაცემა იყო. კი. იანჩერი იყო ძალიან ძალიან კარგი. არ მოძრაობაზე საკარგი იყო.